მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მწვავედ საქართველოში ქალთა მიმართ ძალადობა დგას და ეს ძალიან ფართო საკითხია და მტკივნეული. მოკლედ რომ გითხრათ, ამის შესახებ უნდა იყოს სერიოზული საზოგადოებრივი რეაქცია და შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება შესაბამისი უწყობებით. ჩვენ თავისუფალ დემოკრატები ვუჭერთ კოტირებას, მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტში არ მოხდა ამის გატანა. არსებულ პარლამენტში ჩვენ თვითონ დაუწესეთ ჩვენ თავს კოტები და ჩვენ საპარლამენტო სია სრულად აკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს. დიახ, ჩვენ თავისუფალმა დემოკრატებმა დავიცავით ეს კვოტა. ყოველ ათეულში გვყავს სამი წარმომადგენელი, 200 კაცი ცენსიაში არის 60 ქალბატონზე მეტი და შესაბამისად ამ დამატებით რესურსაც მოახმართ ქალთა პოლიტიკური ჩართულობის გაძლიერებას.